მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ყველას მადლობას მოგახსენებთ არხის გამოწერისთვის, თქვენი კომენტარებისთვის განსაკუთრებული მადლობა. ვისაც არ გამოგიწერიათ, თხოვნა მაქვს გამოიწეროთ ჩემო ძვირფასებო და დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ გაშლა მათთვის, ვინც არ ხართ ურთიერთობაში, ვისაც არ გყავთ პარტნიორი, ხო? ნახოთ როგორია იმის შანსი, რომ თქვენს ცხოვრებაში გამოჩნდეს 2025 წლის ბოლომდე პარტნიორი სერიოზული ურთიერთობისთვის, ჩემო ძვირფასებო, იფიქრეთ საკუთარ თავზე. და გავაკეთოთ ასეთი გაშლა. გაშლა გვექნება პოზიციებით, მოусმინეთ თავდაპირველად თქვენს სიგნიფიკაციას, თქვენს ენერგიებს და შემდეგ ვნახოთ, რას გვიჩვენებს ჩვენი ტარო. მაშინ ნახოთ, ვისთვის არის ეს გაშლა, ვისთვის კეთდება ეს გაშლა, იმ პიროვნების სიგნიფიკატორი, ვისთვისაც ეს გაშლა მნიშვნელოვანია ამ მომენტისთვის. მაშინ ნახოთ, როგორ ენერგიებში ხართ ამჟამად, როგორ ენერგიებში იმყოფებით, რა ხდება თქვენს თავს, როგორ ხედავთ ტარო და სამყარო ამ მომენტისთვის, როგორ ხედავთ ტარო და სამყარო ამ მომენტისთვის. მე მინდა გითხრათ, ჩემო ძვირფასებო, საკმაოდ რესურსიანი პიროვნება ხართ, დასტის ძირზე მაქვს მაგის არკანი და 6-იანი კვერთხი ამოვიდა. საკმაოდ ენერგიული პიროვნება ხართ, შესაძლებელია ყოველთვის გამოირჩევოდით ლიდერული თვისებებით, ხართ აქტიური, საკმაოდ საზოგადოებაში იმ წრეში, სადაც ტრიალებთ, საკმაოდ მიღებული პიროვნება ხართ, ჩემო ძვირფასებო, შესაძლებელია ძალიან ბევრი აღფრთოვანებულია თქვენით. ეს შეიძლება იყოს თქვენი საქმე, ეს შეიძლება იყოს თქვენი ენერგიები, რაც ადამიანებს იზიდავს და აღტაცებაში არიან თქვენი გარემოწვერდი. სიტყვით, სადაც გიხდებათ ყოფნა, ყოველთვის ცდილობთ, რომ იყოთ მართალი, გამარჯვებული და შედეგზე ორიენტირებული პიროვნება ხართ, საკმაოდ რესურსიანი გავიმეორებ ისევ, აქტიური, არ არის გამორიცხული, რომ საზოგადოებაში ეწეოდეთ რაღაც ისეთ საქმიანობას, რომელიც თქვენგან მოითხოვს ლიდერულ თვისებებს და სწორედ აი ეს ლიდერული და ინიციატივიანი პიროვნება ხართ ერთი სიტყვით. მინდა გითხრათ, რომ სოციალურ სფეროში საკმაოდ გამორჩეული და ისეთი პიროვნება ხართ, რომელიც ჩანს, ხო, თავისი ან გარეგნობით, ან ქცევით, ან საქმით, ერთი სიტყვით აღფრთოვანებას იწვევთ გარშემო მყოფებში, მინდა გითხრათ, ჩემო ძვირფასებო, და ყველაფერი გამოგდით თითქოს ხელიდან, ხო, ყველაფერი, რასაც ხელს კიდებთ, რა საქმესაც ისახავთ მიზნად, ყოველთვის ახერხებთ, რომ იმ საქმეში იყოთ გამარჯვებული, არ არის გამორიცხული, რომ გქონდეთ საკუთარი, ასე ვთქვათ, საქმიანობაც, ხო, აი, ერთი სიტყვით არ ჩერდებით, ძალიან მოუსვენარი პიროვნება ხართ, იდეებით სავსე და სულ საქმობთ, სულ რაღაცას აკეთებთ. სამივე კვერთხი ამოვიდა და მინდა გითხრათ, რომ აი ძალიან დიდი ცეცხლია თქვენში, ენერგია ყოველთვის შეიძლება იყოს რაღაც მომენტები თქვენს ცხოვრებაში, სადაც ძალიან ბევრი, ეს ყველაფერი ადვილად არ მოსულა, ხო, სირთულე შეხვედრიათ ძალიან ბევრი, მაგრამ ყოველთვის რაღაცნაირად გამარჯვებული გამოდიხართ იმ საქმიდან თუ იმ საკითხებიდან, რაც თქვენთვის არის მნიშვნელოვანი, ხო, ეს არ აქვს მნიშვნელობა სოციალურ საქმიანობაზე, სოციალური, ანუ გარემო იქნება საქმიანობა თუ პიროვნული ურთიერთობა, ერთი სიტყვით, ყოველთვის რაღაცნაირად გამოდიხართ გამარჯვებული, ყოველთვის ხართ ინიციატორი ურთიერთობაშიც, ჩემო ძვირფასებო, მინდა გითხრათ და ვერ იტანთ რაღაცნაირად ერთფეროვან ცხოვრებას. თითქოს აი მუდმივად ეძებთ რაღაც თავგადასავლებს, მუდმივად ცდილობთ, რომ რაღაც სიახლე შეიტანოთ თქვენს ცხოვრებაში. ერთ ადგილას არ ჩერდებით, ერთი სიტყვით, მუდმივად რაღაც ახალ რაღაც ისტორიებში ხართ გახვეული, ახალ თავგადასავლებში და ძალიან მოუსვენარი პიროვნება ხართ, მინდა გითხრათ და ეს თვისება თქვენში ძალიან ბევრის აღფრთოვანებას იწვევს და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრს იზიდავთ თქვენს ცხოვრებაში, ასევე საპირისპირო სქესის წარმომადგენლებს. ეს ქარიზმა, რაღაცნაირად ისეთი ქარიზმა გაქვთ, რომელიც საპირისპირო სქესს ძალიან მოსწონს და იზიდავთ ძალიან საპირისპირო სქესის წარმომადგენლებს. ნუ ფაქტია, რომ ძალიან პიროვნება ხართ, ძალიან ესეთი ცხოვრებისეული გამოცდილებით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ შესაძლოა ამის გამოც არაერთხელ გქონიათ რაღაც რთული
მომენტები ცხოვრებაში ხო შესაძლოა წარსულში ქონდათ რაღაც გაკვეთილები აი ამ თქვენი ხასიათის გამო ბევრი რაღაც გულისკენა მიიღეთ ხო მაგრამ ყოველთვის მაინც ოპტიმისტური განწყობით ხართ მაინც არ ნებდებით ყოველთვის ვცდილობთ რომ რაღაცნაირად წინ წახვიდეთ წინ იაროთ და ერთ ადგილზე არ გაჩერდეთ ერთი სიტყვით მიუხედავად იმისა რომ თქვენ ცხოვრებაში ეს ყველაფერი ადვილად მისაღწევი არ იყო ბევრისგანაც გული გტკენიათ შესაძლოა ბევრჯერაც მოგხვედრიათ ხო ამის გამო აი თქვენი ხასიათის გამო თქვენი ქარიზმის გამო ცეცხლის ენერგია როგორი ენერგია უცებ აფეთქდება მაგრამ მალევე შესაძლოა ჩაინავლოს ხო ანუ შესაძლოა ისეთი იმპულსური ხასიათი გაქვთ რომ ხშირად არც ფიქრობთ ხომ რა იქნება ბოლოს აი ესეთი პირისთვის არის ეს გაშლა ჩემი ძვირფასება თუ გეცნოთ თქვენი თავი და თქვენი პიროვნება მაშინ გააგრძელებთ ყურება და ვნახოთ შემდეგი კითხვა რა გამოწვევის წინაშე გახართ ამჟამად თქვენს ცხოვრებაში რა არის ის შინაგანი ბლოკები შიშები თუ ვნახოთ რას გვიჩვენებს რაც ხელს გიშლით ხო ვნახოთ რა არის გამოწვევა ამჟამად თქვენს პირად ცხოვრებაში პირად ვკითხულობთ ჩემი ძვირფასება რადგან ეს გაშლა არის მომავალ ურთიერთობას თუ შეხვდებით პირს ვინც იქნება სერიოზული ურთიერთობისთვის ხო ვნახოთ რა არის ამჟამად შინაგანი ბლოკები თქვენი შინაგანი ბლოკები რა არის ამჟამად ტრანსფორმაციის არკანი ჩემო ძვირფასებო ტრანსფორმაციის არკანი ამოვიდა ნახეთ შინაგანი ბლოკები ტრანსფორმაციის არკანი შინაგანი როგორ გითხრათ კიდევ ეშმაკის არკანი და რვიანი კვერთხი იცით როგორი მომენტია შინაგანი ბლოკები ჩემო ძვირფასებო თქვენ შესაძლებელია წარსულში ქონდათ ურთიერთობა რომელიც ჯერ ბოლომდე არ არის დასრულებული ხო ანუ წარსულში კი ცდილობთ ტრანსფორმაცია მიმდინარეობს ამ მომენტში ცდილობთ რაღაცნაირად რომ გამოხვიდეთ აი ამ წარსულის ბლოკებიდან დაიწყოთ ყველაფერი ახალი ფურცლიდან მაგრამ არის ჯერ კიდევ რაღაც წარსულში ქონდათ მიჯაჭვული ურთიერთობა ან შესაძლებელია იყო პიროვნება ვისთანაც ფიქრებით ხართ მაინც მიჯაჭვული ხო რაღაც არის წარსულში გულის ტკივილი თქვენს ცხოვრებაში რაც ჯერ კიდევ არ გაძლევთ მოქმედების საშუალებას არ გაძლევთ იმას რომ თქვენი მიზანი თქვენს მიზანს მიაღწიოთ მაგრამ უკვე დაწყებულია ჩემო ძვირფასებო მე მინდა გითხრათ პროცესი უკვე რომ რაღაცნაირად თითქოს ხვდებით რომ გამოხვიდეთ აი ამ მდგომარეობიდან უკვე აი ეს ფიქრებითაც მოიშოროთ ხო ის მძიმე წარსული მძიმე ტკივილი რაც წარსულში ქონდათ აქ არის კი ჩემო ძვირფასებო წარსულის ბლოკებია ჩემო კარგებო ჯერ კიდევ რაც ხელს გიშლით მინდა გითხრათ იმაში რომ თქვენი ცხოვრება ახალზე იფიქროთ ანუ ახლისკენ წავიდეს მოდი ვნახოთ ხართ თუ არა მზად სერიოზული ურთიერთობისთვის ვნახოთ შინაგანად თუ ხართ მზად სერიოზული ურთიერთობისთვის შინაგანად თუ ხართ მზად სერიოზული ურთიერთობისთვის პენტაკლის რაინდი იცით როგორი მომენტია აქ ჩემო ძვირფასებო დასტის ძირზე მაქვს ხუთიანი პენტაკლი და ფორტუნას ბორბალი როგორი მომენტია იცით თითქოს არის კიდევ რაღაც ნახეთ ამ დასტაში სხვანაირი პენტაკლის რაინდია არის რაღაც ცდუნებები კიდევ წარსულიდან შესაძლებელია წარსულის ცდუნებები გაქვთ კიდევ როგორი მომენტია თითქოს ხართ მზად მაგრამ მაინც არის წარსულის ბლოკები იმიტომ რომ ოჯახის არკანი ამოვიდა 10-იანი თასი 5-იანი პენტაკლი და ფორტუნას ბორბალი თითქოს ჯერ კიდევ გაქვთ მოლოდინები წარსულის დაბრუნების აი ეს შემიძლია გითხრათ და შინაგანად თან ხართ მზად მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ რისკავთ თუ ვერ აცნობიერებთ იმას რომ წარსულის ძაფები გეკაჩებათ უკან მე ვფიქრობ რომ კი გინდათ რომ იყოს და შეხვდეთ ახალ პარტნიორს მაგრამ შინაგანად ქვეცნობიერად ჩემო ძვირფასებო ჯერ ისევ გაქვთ შინაგანი ბლოკები წარსულთან დაკავშირებით რომელიც არ გაძლევთ იმის საშუალებას რომ თქვენ ცხოვრებაში ახალი შემოვიდეს არის რაღაც წარსულიდან манипуляციები შეიძლება ითქვას ისევ ფიქრი იმაზე რომ ტკივილიც ასევე რომ რაღაცნაირად იცით თითქოს უყურებთ სხვების ცხოვრებას როგორ არიან და თქვენ ანუ დარდი და ნერვიულობა გაქვთ რომ რატომ არ გაგიმართლათ ხო რატომ არ გაგიმართლათ რატომ მოხდა ანუ წარსულში გაქვთ გამოცდილება მწარე
ურთიერთობაში კონკრეტულად რაც არ გაძლევთ ისევ ახლის დაწყების საშუალებას. გულისკენა გაქვთ კი წარსულთან დაკავშირებით და აი ეს თითქოს კი გინდათ რომ გამოხვიდეთ აი ამ მდგომარეობიდან და შეიცვალოს რაღაც. მაგრამ შინაგანად ჯერ ისევ ფიქრები გაქვთ ისევ წარსულზე. ხომ არ დაბრუნდება, ხომ არ რაღაც შეიცვლება უკეთესობისკენ ისევ ყოფილ ურთიერთობაში ან ყოფილი პარტნიორისგან, ხო? რაღაც ძალიან დიდი გულისკენა გაქვთ შემოკარგებო და კი ძალიან დიდი შეიძლება ითქვას სურვილი თქვენი ის რომ ახლიდან დაიწყოთ ყველაფერი, მაგრამ უხილავად შინაგანად ამას შესაძლებელია ამას არც აღიარებდეთ ჩემო ძვირფასებო, აი ასე ხმამაღლა თავს არ უტყდებოდეთ ხომ იმაში რომ კი ფიქრობდეთ რომ არა ესე არ არის, მე უკვე დავასრულეთ ჩემი წარსული და მინდა ახალი, მაგრამ ქვე ცნობიერში მაინც არის ჩალექილი გულის ტკივილი რაღაც წარსულთან დაკავშირებული რაც არ გაძლევთ მოქმედების საშუალებას შემოკარგებო. არ დაბავწდეს რომ საჯარო გაშლა და ყველასთან ერთი და იგივე არ იქნება, ამიტომ თქვენი რაც არის ინფორმაცია ის მიიღეთ თუ წარსულში არ ქონდათ მსგავსი სიტუაცია და მსგავსი გულის ტკივილი შესაძლებელია ქონდათ რაღაც ტრამვა თქვენს ოჯახში ხო მშობლებთან დაკავშირებით არის რაღაც რაც რაღაცის შიში გაქვთ ხო რაღაცის შიში გაქვთ შესაძლებელია იყოს ასეთი ვარიანტიც და ესეც გაითვალისწინეთ ზოგიერთთან შესაძლებელია ეს მომენტიც იყოს რომ რაღაც ოჯახიდან არის რაღაც ისეთი გამოცდილება რომ შესაძლოა იყო რაღაც თქვენს ოჯახში ურთიერთობაში არ ლაგდებოდა სიტუაცია ხო დედმამასთან და აი ეს გამოცდილება შესაძლებელია იყოს ამიტომ მე ვაჟღერებ რამდენიმე ვარიანტს რაც თქვენია ის მიიღეთ შემოკარგებო. მოდი ნახოთ შემდეგი კითხვა როგორია შანსი იმის რომ 2025 წლის ბოლომდე შეხვდეთ პიროვნებას სერიოზული ურთიერთობისთვის დადგება ეს ფაქტი შეხვედრის ფაქტი ნახოთ და ამოქმედა რაღაც არკანი ერთი წუთით ნახოთ როგორია შანსი რომ შეხვდეთ 2025 წლის ბოლომდე პარტნიორს სერიოზული ურთიერთობისთვის როგორია ეს შანსი განდეგილის არკანი ამოვიდა ჩემო ძვირფასებო განდეგილის არკანი პენტაკლის ტუზი და ცხრიანი ხმარი ნახეთ შემოკარგებო როგორი არკანები ამოვიდა რა თქმა უნდა შანსი არის ძალიან დიდი პენტაკლის ტუზი ამოვიდა შანსი არის იმ შემთხვევაში თუ თქვენ გამოხვალთ იმ მარტოობიდან იმ ნერვიულობიდან იმ შიშებიდან რაც ამ მომენტში გაქვთ ხო როგორც უკვე გითხარით მე ვთქვი რომ რაღაც გაქვთ წარსულში არ ვიცი სულიერი ტრამვა ურთიერთობიდან თუ რაღაც ოჯახიდან გამომდინარე ხო არ ვიცი რაც შესაძლებელია დედმამასთან გავიმეორებ ისა გქონდათ ხო რაღაც შესაძლოა რაღაც იყო დედმამის ურთიერთობაში ისეთი რამაც კვალი დატოვა თქვენში თუ ყავდეთ პარტნიორი შესაძლებელია პარტნიორთან გქონდათ რაღაც მწარე გამოცდილება და აი ეს შიშებს თუ მოიშორებთ შემოკარგებო და გამოხვალთ განდეგილის არკანიდან ხო მარტოობიდან არ უნდა იყოს ჩაკეტილი საკუთარ თავში ჯერ ეს მიგანიშნებთ იმას რომ შანსი ძალიან დიდია უბრალოდ თქვენ უნდა გამოხვიდეთ იმ ტკივილებიდან იმ მოიშუშოთ თქვენი ტკივილები ერთი სიტყვით და შემდეგ ეს შანსი აუცილებლად დადგება შემოკარგებო მოკლედ რომ აღარ გავაგრძელო შანსი არის პარტნიორის შეხვედრის ოღონდ თქვენ უნდა ჯერ თქვენი ტკივილები მოიშუშოთ დაასრულოთ თქვენს თავში წერტილი დაუსვათ საბოლოოდ და თქვენი გულის კარი უნდა გაუღოთ ახალ ურთიერთობას ნახეთ გულის ჩაკრა განათებული ანუ თქვენს თავში უნდა იპოვოთ ის ძალა რომ მოიშუშოთ ის ტკივილი თუ რაიმე გქონდათ წარსულთან დაკავშირებით და შემდეგ აუცილებლად შემოვა თქვენს ცხოვრებაში ახალი პარტნიორი მოდი ვნახოთ როგორ იქნება შემდეგი კითხვა როგორ იქნება ადამიანი ვისაც შეხვდებით ხო მისი მახასიათებელი ძირითადი როგორ იქნება მისი ენერგიები ვნახოთ რას გვიჩვენებს ვისაც შეხვდებით როგორ იქნება ეს ადამიანი მახასიათებელი ძირითადი ცოტა არ იყოს როგორ გითხრათ ხმლის რაინდი ამოვიდა ხმლის ფეთქებადი ხასიათის შეიძლება იყოს ცოტა ესეთი დაუფიქრებელი შეიძლება იცით როგორი მომენტი იყოს ჩემო ძვირფასებო შესაძლოა პიროვნება ვისაც შეხვდებით იყოს ძალიან ხმლის რაინდი ამოვიდა და სულელის არკანი
პიროვნება ცოტა დასტის ძირზე მაქვს სამართლიანობის არკანი კიდევ. შესაძლებელია ფიცხი ხასიათის პიროვნება იყოს, ფიცხი ხასიათის და დაუფიქრებელი ლაპარაკი შესაძლებელია. არ ისე უცებ რაღაცნაირად თავისი ლაპარაკით, თავისი ქმედებით უცებ ატკინოს ადამიანს გული, შესაძლებელია იმ მომენტში არ დაფიქრდეს, მაგრამ შესაძლებელია მერე მიხვდეს და გაანალიზოს, ხო როგორ ანუ რა შეცდომა დაუშვათ, ფიცხი ხასიათის პიროვნება შესაძლებელია იყოს და ცოტა ისეთი უყვარდეს ხმამაღალი საუბარი, რაღაც დებატებში შესვლა, ასევე შესაძლოა კონფლიქტებში ადვილად შედიოდეს, ხო? სულ ეძებდეს რაღაცნაირად რაღაცის მტკიცებულებას, აი ესეთი პიროვნება შეიძლება იყოს ინტელექტუალი, მაგრამ ცოტა დაუფიქრებელი ამ საკითხში, ხო, დაუფიქრებელი, რომ არ ფიქრობდეს იმ მომენტში, რომ რაღაც თავისი სიტყვით შესაძლოა ადამიანს გული ატკინოს და უცებ სიფიცხის გამო მოსდიოდეს ეს, აი ესეთი პიროვნება შეიძლება იყოს ჩემს ძვირფასება, მაგრამ საკმაოდ ისეთი ხისტი ხასიათის პიროვნება. ხო, ну, აი ცოტა კონფლიქტური პიროვნება შეიძლება იყოს კონფლიქტური პიროვნება, რომელიც ყოველთვის ცდილობს რაღაც თავისი სიმართლე დაამტკიცოს და ყოველთვის უნდა რომ იყოს მართალი, კონფლიქტში ადვილად შედიოდეს და ძალიან ჯიუტი პიროვნება. ну, ასეთი პიროვნება შეიძლება იყოს ის პიროვნება, ვისაც შეიძლება შევხვდეთ ჩემი ძვირფასება. მოდი ნახოთ როგორ იქნება განვითარებული თუ შევხვდებით აი პიროვნებას 2025 წლის ბოლომდე. ნახოთ დასაწყისის დინამიკა, ხო, როგორ განვითარდება ურთიერთობა, როგორი იქნება დინამიკა დასაწყისისთვის. ნახოთ როგორი იქნება დინამიკა დასაწყისისთვის. საკმაოდ სამიანი პენტაკლი ამოვიდა ჩემი ძვირფასება, საკმაოდ ისეთი დინამიკა იქნება, იცით როგორი საკმაოდ კარგად დაიწყება ეს ურთიერთობა, თითქოს საერთო ენას გამონახავთ, შესაძლებელია იყოს კიდევ როგორი მომენტია, იცით პიროვნება საკმაოდ თავს წარმოაჩენს, როგორ გითხრათ, იცით ურთიერთობაში კომუნიკაბელური პიროვნება იქნება, საკმაოდ კარგად დაიწყება დინამიკა განვითარების. ყოველ შემთხვევისთვის სამიანი პენტაკლით აქ არის, რომ არის ურთიერთობა, არის სურვილი იმის, რომ რაღაც განვითარება ჰქონდეს, ხო, კარგი. კიდევ კი, საკმაოდ კარგი დინამიკა ექნება თავდაპირველად, სასიამოვნო იქნება, რა თქმა უნდა, ურთიერთობაში შესაძლებელია გსიამოვნებდეთ ერთად ყოფნა, ხო, საერთო თემები გქონდეთ, რაღაც საერთო სანაცნობო გქონდეთ, შესაძლებელია და საკმაოდ კარგი დადებითი დინამიკა ექნება განვითარების მხრივ. მოდი ვნახოთ, მე აღარ გავაგრძელებ, უბრალოდ ყურადღება მიაქციეთ იმას, რომ პიროვნება საკმაოდ შეიძლება კი დინამიკა თავდაპირველად დადებითი იყოს, მაგრამ ცოტა ხასიათით ფიცხი პიროვნებაა. ეს პიროვნება ვინც გამოჩნდება თქვენს ცხოვრებაში, ამიტომ შეიძლება გქონდეთ ხოლმე რაღაც გაუგებრობები, უბრალოდ ამ ყველაფერს იმიტომ ვამბობ, რომ შესაძლებელია თქვენ იყოთ მზად, ხო, ამ ყველაფრისთვის და მოემზადოთ და გქონდეთ რაღაც ინფორმაცია, როგორ განავითაროთ და ასევე მოდი რჩევა ვიკითხოთ და შემდეგ გეტყვით ამ ყველაფერს. მე ავკრებ ამდას და მოდი ვიკითხოთ რჩევა თქვენთვის. ანუ განვითარება ექნება, დინამიკა სასიამოვნო, კარგი, ყველაფერი კარგად დაიწყება. და ნახოთ რჩევა თქვენთვის. რჩევა თქვენთვის. რჩევა თქვენთვის. რჩევა ჩემი მაყურებლისთვის. საინტერესო ჩემი ძვირფასება, ნახეთ. კვერთხის პაჟი. უკაცრავად თასის პაჟი ჩემი ძვირფასება. ნახეთ როგორი მომენტია აქ. პიროვნება დგას და ყვავილით ხელში, თასით ხელში, მოლოდინში იმის, რომ ახალი სიყვარული მოვა, მაგრამ ძველი უკვე ნახეთ ფოთლები დასცვივდა, ხო? შესაძლებელია წარსულში და ცხრიანი კვერთხი და ეს არის კიდევ უზენაესი სამსჯავრო, ნახეთ. თუ წარსულში გქონდათ ჩემი ძვირფასებო რაღაც მწარე გამოცდილება, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მომავალში იგივე განმეორდება. რჩევა არის თქვენთვის ის, რომ
რა თქმა უნდა გაითვალისწინოთ წარსული შეცდომები, წარსული გულის ტკივილი. რაც იყო ურთიერთობაში, ის ყველაფერი გაითვალისწინოთ და გაკვეთილი მიიღოთ იმ ყველაფრისგან, მაგრამ უნდა შეძლოთ დატოვება, გამარჯვებული, ანუ სიახლეში წასვლა. ხო ნახეთ, როგორ ხართ ეს ცხრიანი კვერთხი განსხვავებულია კლასიკური დასტისგან. პიროვნება მართალია, ნახეთ, ბევრი ტრავმა აქვს მიღებული ფეხებზე, მაგრამ ხელებზე ნახე სისხლის დის, მაგრამ გამარჯვებული გამოვიდა. იმ წარსულმა, რაც ჰქონდა პიროვნებას, უფრო გააძლიერა, უფრო მეტი გამოცდილება შესცინა და სწორედ რჩევა არის ის, რომ თქვენმა წარსულმა უნდა შეგძინოთ გამოცდილება, მაგრამ არამც და არამც არ უნდა ჩარჩეთ განდეგილი სარკმელში, როგორც ამოვიდა გაშლაში, ხო? უნდა შეცვალოთ, უნდა დატოვოთ, შეგეძლოთ დატოვოთ ის ყოფა, რაც ჰქონდათ და ნახეთ, ამაში ზეციური ძალებიც გეხმარებიან. შეცვალოთ და ახალი ფურცლიდან დაიწყოთ ყველაფერი. აი ეს არის ჩემი უზრფასებო თქვენთვის რჩევა და თუ წარსულში გქონდათ რაიმე ტკივილი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მომავალშიც იგივე განმეორდება. უბრალოდ უნდა ისწავლოთ მოშუშება და გამოცდილება შეიძინოთ. სწორედ ამიტომ კეთდება ეს ტაროს გაშლებით, ტაროს პროგნოზებით, ჩემი უზრფასებო, ეს უნდა მიიღოთ რჩევა და გამოიყენოთ ის წარსულის გამოცდილება მომავალში. თქვენ სასიკეთოდ. სწორედ ამას გირჩევთ ტაროც. ასეთი იყო გაშლა დღევანდელი, ისე რომ გაუღეთ გულისკარი ახალ პარტნიორს, ახალ ურთიერთობას, ახალ ცხოვრებას. შანსი ამისი ძალიან დიდია და მოემზადეთ სიახლისთვის, მით უმეტეს გუშინდელი და დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია. და ენერგეტიკულად ძლიერი დღეებია, ჩაიფიქრეთ სურვილებით, ჩემი უზრფასებო, იფიქრეთ პოზიტიურად, დადებითად წარსულიდან მხოლოდ მიიღეთ გამოცდილება. ტკივილი დატოვეთ წარსულში. უბრალოდ გაკვეთილი, რაც გამოიარეთ, ეს უნდა შემდეგ მომავალში იყოს გამოიყენოთ თქვენ და სასიკეთოდ ერთი სიტყვით. ეს იყო სულ დღევანდელი გაშლა, მადლობას მოგახსენებთ. ძალიან მაინტერესებს, გამომეხმაურეთ და ამიტოვეთ კომენტარებით, ჩემი უზრფასებო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ჩემთვის სტიმულია, ვისთან როგორ რეზონირდება. მადლობა და ნახვამდის.